აფხაზეთის მთავრობის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ხობაია დღეს ხობში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს შეხვდა და ჩასახლებებში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. ხობაია დევნილებთან პირობასდებს, რომ მათ პრობლემებს უცხოელი დონორების დახმარებითა და ხობის ადგილობრივ მთავრობასთან მოლაპარაკების შემდეგ მოაგვარებს. დევნილებს სახნავი მიწის ფართებისა და ინფრასტრუქტურული პრობლემები აწუხებთ. ისინი მთავრობის თავმჯდომარის პოსტზე ხობაიას კანდიდატურას უჭერენ მხარს. 51 ოჯახი არის საკითხები, რომლის მოგვარებაც შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მათთან უნდა დაუჯდეთ და მე რო ველაპარაკე დევნილთა წარმოადგენლებს, ისინი მზად არიან, ჩამოწეროთ საკითხები, რომელიც მათ აწუხებს და არა მარტო მათ, არამედ დაგროვილია ამ რაიონში. ნადარეიშვილი შემდეგ ჩვენთან არავინ არ მოსულა. დადიოდა ნადარეიშვილი, მას მეუბნებოდი ჩვენი კრიმილების შესახებ, ჩვენი მდგომარეობის შესახებ. მის შემდეგ აი დღეს ნახეთ ჩვენ ვახტანგ ყოლბაია. მთელი დევნილებისათვის მისაღებია ვახტანგი ყოლბაია. იმიტომ რომ ჩვენი მდგომარეობა ამ კაცმა ძალიან კარგად იცის ყველაფერი, თავიდან ბოლომდე იცის დევნილების შესახებ და ხარს უჭერთ ამ კაცს ჩვენ.